მაინც მშვიდად რო ვიყო. აი ესე რა. თუ არ ჩაიწერა ჩემი ხმა. არა, მშვიდად რო ვიყო. ვიდეოს გავახმოვანებ ჩემ ნაწილს. იყოს, დავაი. შრომობს არ ისვენებს ყველაფრის მიუხედავად, ყველა გამოწვევებს ესე ხვდება პირისპირ, არ უშინდება და რომელიც მან ლიავა 1,400,000 გამომწვევია. შეგენაცვალე. ანუ მე გამიმარჯვეს. გენაცვალე. შენ შორს ვერ ხედავ და სმენაც მაინც და მაინც არა გაქვს. შენ მივცის რა ჩემი გამომცხვარია. რო გამო. კიდე ბევრჯერ. კაი კაცი. ჩემი რენტგენის ფოტოზე ილაპარაკა უკვე? შენი არ 50 cent. შენი რენტგენის ფოტოში რა იყო? ხიხინები. მეორე. როცა ჩაირთვება და Bluetooth device is ready to play-ს როცა იტყვის ეს ქალბატონი სანდომიანი და დავაკავშირებ ჩემ ტელეფონს. ეს არის დიჩი, მე ვარ სტიჩი. მე გიორგი, მე გიორგი. ასე რომ ნერვები არ მომიშოვე, თორე მოვიხდი ეხლა ამას და აი ამას გადავიმტკვრე თავზე. აი ღირსები არიან რომ გაუკეთო მას. ხო, აი ღირსები არ მინდა თავზე გადავიმტკვრე. თქვენ კისერზე იყო სამკაცის ცოდვა. ხო, ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ 100,000 გამომწერზე. როგორც კი ავალ, ეხლა მყავს 216. გრანდიოზული რაღაცა. კი. ცეკვავენ ვარსკვლავებს ხო აჯობებს ეს. იმენა, ლეზე მგიდიაო, ჩემზე უფრო მაგარი ტიპიო, ბეთლში არავინ არ არისო. თუთს დადებაც კი არ დამჭირდება, ისე კარგად გააკეთე. თავისი ტუთი არის მოსული. ისეთი იუმორი აქვს მეთქი, რომ ერთ დღეს მეთქი შეიძლება შემოვარტყა და ვუთხრა რომ იუმორია ძმაო გეღაგავე რა. აა ეგ არ ქნი. ერთს ვიტყვი რომ სტიჩი გამოიწერეთ Instagram-ზე და როგორც კი ავა 1000 გამომწერზე პაპიტოზე იცეკვავს. აუ.